ბათუმის ბულვარში, ქალაქის იერსახის გაუმჯობესებისა და მოწესრიგებული დასასვენებელი გარემოს შესაქმნელად მნიშვნელოვანი ცვლილებები მიმდინარეობს. დემონტაჟდა 70-მდე მცირე სამეწარმეო ობიექტი, 20-მდე გასართობი და კვების ობიექტი, 4 ეგრეთ წოდებული ბრენდირებული სანაპირო, ცენტრალურ შესასვლელში არსებული ქორწინების სახლი. მიმდინარეობს უნებართვო და დაზიანებული საბავშვო ატრაქციონების დემონტაჟიც. გამოთავისუფლებულ ტერიტორიებზე უკვე დაწყებულია გამწვანების სამუშაოები. იგეგმება ახალი რეკრეაციული სივრცეებისა და სკვერების მოწყობა, რაც მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს ბულვარის ეკოლოგიურ და სარეკრეაციო გარემოს. პროცესი სრულად შეესაბამება ბულვარის განაშენიანების გეგმას. აღნიშნული ცვლილებები ხელს უწყობს საზოგადოებრივი სივრცის განტვირთვასა და იერსახის მოწესრიგებას. ბათუმის ბულვარი, ქალაქის მთავარი რეკრეაციული სივრცე 1891 წლიდან.